Bebo čueno saguarelo operatoro gaihare idre grzele mraval jamiero. Да, 6-ი დაგრჩება და თავი ჩაბარებული იქნება. ბაჭო, ისე რა დაგვანგრია, რა ნარჩიბებო, მაგრამ? კი არ დაგვანგრია, დაგანგრია და მე რატო მღერი? დღემდე ვერ ხვდები რა. რა თქვი, რატო მღერი, კაცო? რა თქვი, რატო? ეგ იყო ზუსტად მაზიანი, რომ წაგებულს ერთი თვე უნდა ემღერა ბაჭოსთან ერთად. ხო და რატო, კაცო, რატო, რატო? მე რა დავაშავე? მე რა შუაში ვარ? ბაჭო, რა მოგივიდა ბაჭო, რა მოგივიდა? ერთი კვირაც ვიმღეროთ და ჩაბარებული გვექნება რა ის მაზიანი რა. ბიჭო, გვექნება კი არა, გექნება, გექნება. მე რა შუაში ვარ? მე რა შუაში ვარ? დაიწყო ეხა ისევ, დაიწყო რა. შენ არ გაგიგია? ძმაკაცთან, ძმაკაც ნუ ეკამათები, თორემ დიდი უბედურება იცისო. არა, არ გამიგია. მსგავსი გამონათქვამი არ გამიგია და აი ესეთ სულელურ გამონათქვამებზე და ცრურწმენებზე იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. ბაჭო, რა ოსტატურად ჩავაკვეხე მთავარი თემა თქვი რა. ძალიან, ძალიან ოსტატურად, ძალიან ოსტატურად. დღეს დღევანდელი გადაცემის თემა ისეთია, რომ ყველაფერმა კარგად უნდა ჩაიაროს. ხის რა გიდევს ჯიბეში? ქაღალდი 20 ლარიანი. აა, კარგია, 20 ლარიანი კარგია, გამოგვადგება, გამოგვადგება აუცილებლად. ჩემი საყვარელი ცრურწმენა არის აი მარილი რო დაიპნება ჩხუბითისო. რატო არის ჩემი საყვარელი ცრურწმენა? იმიტომ რომ არ მჯერა. აჰა. გასაგებია. გასაგებია, მაგრამ ეგ ცრურწმენა შეიძლება მართალიც იყოს ბაჭო, იმიტომ რომ ქვეყანაში 12%-იანი ინფლაცია გვაქვს და არაფრის დაპნევა არ ვარ გაეხა. მარილი კი არა, ეხა ციციბურა რო დაგეპნა შეიძლება ომი დაიწყოს რა ჩხუბი. არის ეგეც. და შენი საყვარელი ცრურწმენა რომელია, გიორგი? ჩიტი რო დაგასკლინტავს და ფული იცისო. რატო, იმიტომ რომ არ გჯერა? არა, არა, ჯერა და უბრალოდ თავს ვიმხნევებ. და ცუდი სიზმარი წყალს რომ უნდა მოუყვე, ა? ხო. ხო, თან წყლის ქვეყანა გვაქვს და ყველა მხრიდან მოედინება ეს მდინარეები, წყლები და ასე შემდეგ. ფაქტიურად, ბაჭო, პირველი სოციალური ქსელი არის. წარმოიდგინე ხა, ეს ცუდი სიზმრები ესე მოედინება, მერე გროვდება ერთ დიდ სერვერში ზღვაში. აჰა. წარმოიდგინე, ბაჭო, რამდენი მარი არის ამ ზღვაში რა. შავი ფერი, შავი იქნება, აბა რა იქნება, კიდე კარგი ფერისა საწყარი. ხელის ქავილი, ხელის ქავილი, რომ მარცხენა ხელი თუ გეკავებაო, ფულის გაცემა იცისო, თუ მარჯვენაო, თუ პირიქით, თუ ეგენი დაცდაზე არის, როგორ დაცდიო. რა ვიცი, თუ ორივე ხელი გეკავებათ, მე მაინც დერმატოლოგს გირჩევ, შეიძლება სეზონური ალერგია იყოს. კი, კი. მე ძალიან მიყვარს კიდევ იმაში, შადრევანში ხურდი შაგდება. უკარო დაბრუნდე. შეიძლება შენი ცხოვრება ისე წავიდეს, რომ მართლა უკან დაბრუნდე. ან შეიძლება შენი ცხოვრება ისე წავიდეს, რომ უკან დაბრუნდე, მაგრამ იმ ხურდის ამოსაკრეფად. მოკლედ იმის თქმა გვინდა, რომ დაუჯერებელი ამბების დაჯერება მაგრად გვევასება რა. აი მაგალითად ახლა კატის გადარბენამ როგორ შეიძლება ცუდი ამბავი გამოიწვიოს? ან კარგი. ასე როგორ შეიძლება რამე ამბავი გამოიწვიოს? აქვე მინდა შემთხვევით ვისარგებლო და ბოდიში მოუხადო ყველა ბაყაყს, რომელიც წვიმის მოსაყვანად გაიმეტეს. ბოდიში. თუმცა არის ისეთი რამ, რასაც ცრურწმენას ვერ დავარქმევთ. დასწრიო. გამოიწერეთ ჩვენი არხი შენი მოედანი, თორემ მოწყენილობა იცისო, გააქტიურეთ ზანზალაკი, თორემ სიახლეების გამორჩენა იცისო. დალაიქეთ ეს ვიდეო, დალაიქეთ ეს ვიდეო, თორემ არა. დალაიქეთ. დალაიქებლობაზე არ ვიცი რა იცის, მაგრამ დალაიქე რა, ძალიან მარტივი არის რა უნდა და შე დალაიქებო მოჩა. მოკლედ ცრურწმენებმა და მსგავსმა რაღაცებმა ძალიან ძალიან ბევრი სამუშაო ადგილები შექმნა. მჩხიბავები, მკითხავების, გამომლოცველების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სინამდვილეში მე რომ მკითხოთ, არავინ იცის რა მოხდება წინასწარ. თუმცა შეიძლება არსებობდეს ისეთი ხალი ან კაცი, ვინც შეიძლება იცოდეს თუ რა მოხდება მომავალში. აი,
ასეთ ადამიანთან მივიდა ხელმოცარული მეთევზე. ესე იგი, ვინ იქნება ჩემი შემდეგი კლიენტი, ნახოთ. დამაგული. ძალიან კარგი. დამაგული უკვე კარგია. ესე იგი, ქალბატონი იქნება ახალგაზრდა, ქერათმიანი, იქნება წვრილი თეძოთი, ნორმალური დრაკით, იგივე სახით. მოკლედ, ესე იგი, ქმარს არის გაშორებული, რასაც ხედავთ ახლა, ცხადად ჩანს. მაგრამ უყვარს ცოლიანი კაცი. იმ ცოლიან კაცს თავის მხრივ უყვარს ქმრიანი ქალი. ამ ქმრიან ქალს ხრები ხდება რა? ვაი, რა ჯანდაბა ხდება აქ? რა არის რა? კაკუკ. მომძანით ქალბატონო. მოგესალმებით, გამარჯობა. ერთხელ მაინც გავარტყა მაგის დედავატირე რა. რა ბძანეთ? არა, კარები მიკეტეთ თქო, ორ პირი არის. ჰა, არ არის კარები. კარები არ არის? აბა რა ზდააკაკუნე? არ თქვა? გამოვიცნობ. ჰაერზე. ვაიმე. თქვენ ნამდვილი ნათელმხილველი ხართ? აბა რა გონიათ, აბა რა გონიათ. ეხა ნახეთ. აი ამას ხო ხედავთ? ეს არის სერტიფიკატები. 2016, 17, 18, 19 პლანეტის საუკეთესო ნათელმხილველი ვინ არის? თქვენ. მე. 2020-ში უნდა ჩატარებულიყო ეს ღონისძიება, მაგრამ გადაიდო. აი ამ პანდემიამ და იმან ყველაფერი ჩაშალა. ვინ წარმოიდგენდა ეხა მაგას? ვინი ფიქრებდა? აბა, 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 აბა. კარგი, კარგი. აბა, ეხლა მითხარით თქვენი სახელი. არ თქვათ. მე გამოვიცნობ. გამოიცნობთ? ბატონო. ბადრი არადა ბა ბგდებზე თიკლა მენ ოპაჟერესეთ უბქღშ ჩ ბაჩ ბაჩ ბაჩანა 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 არა ბაჩანა ნუ მოატყუებთ ბაჩანა არ ქვიათ ბაჩა აბგდებზე თიკლა მენ ოპაჩ ბაჩო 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 როგორ გამოიცანით? როგორ გამოიცანით? კიდევ კარგი ჰამლეტი არ უქვია. აბა, ჰამლეტი თქვენ არ ქვიათ. ბაჩო ქვიათ. ბაჩო ქვიათ. ნუ იბნევით, ნუ იბნევით. აბა? ბაჩო. ბაჩო, ბაჩო, ბაჩო. რო შემოხვედი ბაჩო. ეგრევე მივხვდი რომ ბაჩო გერქვათ. რას ნანობ ბაჩო? ნანობ? რა იცით? აი, ყველა რაღაცას ნანობს და რაღაც შენ იქნები გამონაკლისი. აი, მე არაფერს არ ნანობ. აი, ხო ხედა? გამონაკლისი ხარ, ბაჩო. გამონაკლისი ხარ. ეს სერტიფიკატები ისე კი არა, თვალს კი არ უხარ. ეს სერტიფიკატები ჩვენ დავიმსახურეთ, ჩვენ. აჰა, გასაგებია, გასაგებია. გასაგებია. ბაჩო. სანამ სიანს დავიწყებთ, აურა უნდა გავწმინოს, უნდა გავიწმინოთ. აი, აურის. კი ბატონო, გავწმინოთ. მომეცით ოქროს ცეპი. კროსეპი არა მაქვს კროსეპი არ ვიცოდი თუ უნდა წამომეღოდა ძრამეს ხარ ამე ხომ მაშინ მომეცით ეგ ოქროს ბეჭედი მომეცით მაგას გავატანოთ ეს სუდი აურა მომეცით მომეცით ბაჩო დროზე სად უნდა გავატანოთ მოიფიქრებთ რამე სადმე გავატანთ მომეცით ხო მაგრამ მაშინ ეგრე რამე იაფასიანს გავატანოთ აი ღილი მაქვს არა არ მინდა ღილი არ მინდა ღილი და ისინი არ გვინდა არ გვინდა ბაჩო სასტრაფოთ უნდა მოვიშოროთ ეს საშინელი აურა ეს აი ეს საშინელი აურა ნახე ნახე ყავაში ვხედავ სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთს გაქვთ ხო მე კი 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 ხო და სასტრაფოთ ბაჩო სასტრაფოთ ეს ძალები მეუბნებიანო სასტრაფოთ ჩვენ ახლა პირველივე შემხედს უნდა გადაუფორმოთ ეგ მიწის ნაკვეთი ვინ არის პირველივე შემხედრი ბაჩო მე ვარ. ვაიმე, რა გაეწყობა? ჯანდაბას ჩემი თავი, ჯანდა მე გადმოვიღებ აი ამ ტვირს, ბაჩო, სასტრაფოდ წავედი იუსტიციაში გადმოვიფორმოთ. სასტრაფოდ გადმოვიფორმოთ. არა, არ მოვდივარ არავითარ იუსტიციაში და არაფერ მიწას არ გადმოგიფორმებ და საერთოდ ეს არ არის ჩემი ყავა. და ყავაც არ არის საერთოდ. კარგი, რა გაეწყობა? კარზე გიმკითხავ მაშინ. სხვა გზას აღარ მიტოვებ.
აჰა, ხედავ შოთას. შოთა? შოთა, აი ასლარიანზე რო არის რა შოთა. ჯიბეში არ გიდებს? არა. და საერთოდ შოთათ არავინ არ ამყავს. კი ბატონო. თამარი? ორი? არა. უცნაურია. ხუთი ილია? არა. ფული არ გააქვს. ფასიანია ეს მომსახურება. არა, ჯერ მომსახურება ვნახო და ფასზე მერე დავილაპარაკოთ. ისე 1.20 ლარიანი მაქვს. რამდენი 20 ლარიანი? ვაიმე. გესმით? ძალებო 20 ლარიანი მაქო. მეტყვით. და დამცინით, ხო? აი რომ შემოხვედით, მე მაშინვე მივხვდი რომ დამცინოდით. მაშინვე მივხვდი. კარგით, მაშინ დაგემშვიდობებით. ნახვამდე. არა, არა, მოიცა, იყოს 20 ლარიანი, იყოს 20 ლარიანი, კაცო. ამ ხელა გზა გამოიარე, ესე ტყვილა ხო არ იმას ვიზავ, კაცო. ტყვილა ხო არ მოგიყვანეთ არა, ტყვილა ხო არ მოხვედით. მოდი, კარგი. ბაჭო, მოდი. აი ეს გულს ხელი და რამ შეგაწუხათ? რამ შემაწუხა? არ თქვა. მე გამოვიცნო. მე მგონი რომ ვერ გამოიცნობთ. ხო. არა, იმიტომ რომ კი ვერ გამოიცნობ. არ გამოიცნობ. აი ეგრე. აჰა. მითხარით, აბა რამ შეგაწუხათ? გეტყვით მაშინ მე. კი. მე ვარ მეთევზე. ხო. და ორი თვეა. ვერაფერი ვერ დავიჭირე და რისი ბრალი შეიძლება რომ იყოს? იყოს, აი? აი? თქვენ კიდე ვერ გამოიცნობთ. ამას ვერ გამოიცნობდი, კარგი და თქვენ ხართ მეთევზე და თევს ვერ იჭერთ ორი თვეა. და ეს რისი ბრალი შეიძლება იყოს? ხო და რისი ბრალი შეიძლება იყოს? მანდ ახ ორი ამბავი არის. ერთი არის ჯადო. მეორე პაპლაუკი. აფერისტი ხარ, ვიღაცა ხარ რა, კაცო, აფერისტი ხარ. წავალ ერთი და ისე ასტროლოგს მკითხავ რა და როგორ გავაკეთე რა. გესმით ხალხო, გესმით, ძალებო, გესმით. აფერისტი ხარ, მე მეუბნება და ასტროლოგთან მიდის. აი, რეების გჯერათ ხალხს რა, გამაგიჟებთ თქვენ მე რა. ჰა? ნახვამდის კარგად ძარდებოდი. მოიცა, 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 გაჩერდი. ასტროლოგთან წავა. ვაიმე. რასაკეთებ? ეხლა კარტმა უნდა მითხრას ორი თვე რატო ვერ ვიჭერ ვერაფერს? არა, არა, იაპონური ჯოკერს ვარიგებ 20 ლარზე გავმაზოთ. ეს რაღა არის ერთ მითხარით ეს? მოგწონს? წაიღე 20 ლარად. გიორგი, შენ თუ ხარ მსხვერპლი ცრურწმენების? კი, კი. ციტუშო ხედავ კიდევ ხელს. ბატონო, ჯერა მაგის? არა, მაგრამ მეოსება უბრალოდ. აა, კარგი. მოკლედ თქვენ დაგვიწერეთ კომენტარებში, რა ცრურწმენები ხსმენიათ. ზოგადად. კი ბატონო. კიდევ ერთიც დავცხოთ, ბაჭო? მიდი, გიო. კარგი. მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი არხი შენი მოედანი, გააქტიურეთ ზანზალაკის ღილაკი და ქვემოთ კომენტარებში დაგვიწერეთ რა გაგიკეთებია ცხოვრებაში იმაზე უფრო მარტივი, ვიდრე ზანზალაკის ღილაკის გააქტიურება. ჰმ. ბებო, კათი შეკამერა. უი, მიუძინია გიორგი. ა, მართლა? ჰო, ჰო, მიდი მიაფარე და ეს კამერაც გამორთე. ბებო, ჩვენ საყვარელო, ოპერატორო.